2015 წლიდან მასშტაბებელთა სახელმწიფო პოლიტიკის მოწესრიგება დაიწყება. ამის შესახებ განცხადება საქართველოს პრემიერ-მინისტრმა მასშტაბებელთა პროფესიული განვითარების კონფერენციაზე გააკეთა. ირაკლი ღარიბაშვილი განმარტავს, რომ პედაგოგების სანაზღაურების ზრდა 2016-2017 წლებშიც გაგრძელდება და ის მასშტაბებელთა მიღწევებსა და პროფესიონალიზმზე იქნება დამოკიდებული. დღეს ირაკლი ღარიბაშვილმა პედაგოგებს ახალი სასწავლო წლის დაწყებაც მიულოცა. თქვენ გავაკეთეთ ყველაფერს, რომ თანმიმდევრულად თქვენი პროფესია, თქვენი საქმიანობა დაფასდეს მაქსიმალურად. ამიტომ უფრო კონკრეტულად მე გეტყვით, რომ 2012-2013 წლებში ჩვენ იმ პარკლებში რაც შევწერით, გავზარდეთ პედაგოგების და სკოლის სხვა პერსონალის ხელფასები. რა თქმა უნდა, მინდა ხაზგასმით აღვნიშნო, რომ ეს არ არის საკმარისი. ეს არის მინიმალური ზრდა, რაც ჩვენ შევწელით არსებული ბიუჯეტის პარკლებში. გამომჯობესეთ პედაგოგის საშუალებრივი პირობები. და ახლა მინდა გითხრათ, რომ 2015 წელს დამატებით გამოიყოფა ფინანსური რესურსები და დაიწყება მასშტაბებელი სახელმწიფო პოლიტიკის მოწესრიგება და თქვენი ხელფასების გაზრდა.